საქართველოს სავაჭრო ბრუნვა, როგორც მოსალოდნელი იყო, ახალ სარეკორდო ნიშნულს მიაღწევდა და 2023 წელს ჯამურმა ბრუნვამ 21 მილიარდ 520 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც 2022 წლის მაჩვენებელს 13.6% აღემატება. საქართველოს 21 მილიარდ 500 მილიონიან სავაჭრო ბრუნვაში ევროკავშირის წილი თითქმის მეხუთედი არის. 2023 წლის მონაცემებით საქართველო ევროკავშირის ქვეყნებს შორის სავაჭრო ბრუნვა 14.7% 4 მილიარდ 500 მილიონ დოლარამდე გაიზარდა, რაც ბოლო 10 წლის განმავლობაში ყველაზე მაღალი მაჩვენებელი არის. საგარეო ვაჭრობის მაჩვენებლებით და ნაჩვენებზრდის ჭრილში რამდენად პოზიტიური ან ნეგატიური ძვრები არის, სწორედ ამ თემას და ასევე ფულადი გადმორიცხვების დინამიკაზე ვისაუბრებთ სტუმართან ერთად. დავით რუსია, საქართველოს საბანკო ასოციაციის ანალიტიკური დირექტორი, შემოგვიერთ და საქმიანი დილას სტუდიაში. დილა, მშვიდობისა. Მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს და ინტერესებულ ძალიან დიდ ფართო აუდიტორიას და საქმეზას თავარია. Მინდა ვამცნო, რომ 2023 წელი საკმაოდ პოზიტიურად დაიხურა ფულადი ჩამორიცხვების მიმართულებით. საქართველოში დაახლოებით 4.1 მილიარდი დოლარის ფულადი ჩამორიცხვა მივიღეთ. Იყო თუ არა ეს რეკორდული? Რეკორდული მაინც 2022 წელი ხდება, როდესაც საქართველოში დაახლოებით 4.4 მილიარდი დოლარი შემოვიდა. 23 წელს ერთგვარი კლება ჰქონდა, თუმცა ეს მოსალოდნელი იყო, იმიტომ რომ პიკური 22 წელს მერე გარკვეულ, ასე ვთქვათ, შემცირებას ჩვენ აუცილებლად ველოდით. ბატონ დავით, 20-22 შეგვიძლია თუ არა ეკონომისტების ენაზე მოვნიშნოთ, როგორც მიგრანტების ეფექტის პიკური წელიწადი, მათ შორის შემოდინების და რემიტენსების თვალსაზრისით, გულისხმობ ფულად ჩამორიცხვებს. ესეთი წელი, არ ვიცი, უახლოეს პერიოდში განმეორდება თუ არა საბანკო სისტემაში, ფინანსისტების ენით, რა თქმა უნდა, დაგეთანხმებით და შეიძლება თაფლობის პერიოდადაც კი მივიჩნიოთ, იმდენად დიდი თანხა იყო შემოსული არა მარტო ჩვენთან, არამედ სხვა რესპუბლიკებში და ამ რესპუბლიკებს ჩვენ აუცილებლად შევეხებით. Გარკვეულწილად იანვარმა ცოტა გული დაგვწყვიტა, იმიტომ რომ შემოსავლები სულ რაღაც 264 მილიონი 2024-ზე ვარ. ეხლა იანვარზე ვსაუბრობთ და ეს ნიშნავს, რომ ჩვენს ბუნებრივ, ასე ვთქვათ, 2.5 მილიარდიან, 2.8 მილიარდიან ბუნებრივ ვითარებას დაუბრუნდებით. დაუბრუნდებით აუცილებლად. გარკვეულწილად ეს შემცირება, რომელიც იანვარში მოხდა, გამოძახილი არის რუსეთის ფედერაციიდან ფულადი ჩამორიცხვების შემცირებით. იანვარში 77 მილიონი მივიღეთ, როცა ჩვენ საუბრობთ დოლარებს გულისხმობთ, როცა წინა წელს ანალოგური პერიოდში ის 267 მილიონს უდრიდა. ანუ საკმაოდ დიდი შემცირება. ამას რა თქმა უნდა ეფექტი აქვს, იმიტომ რომ ეს თანხები მეტწილად საბანკო სისტემაში ილექებოდა სადეპოზიტო და მიმდინარე ანგარიშების სახით და ეს ძალიან კარგად დაინახა საქართველოს ეროვნულმა ბანკმა და დაახლოებით ერთი კვირის წინ, ასე ვთქვათ, შეამსუბუქა რეგულაციები. ფინანსური სტაბილურობის კომიტეტის გადაწყვეტილება გააჟღერა ბატონმა დავით უტიაშვილმა და მათ შეამსუბუქეს ის მოთხოვნა, რომელიც სლავი ეროვნების დეპოზიტებზე იყო, 80%-იანი რეზერვი იყო. დღეს ის ჩამოწიეს და გაუთანაბრეს, ასე ვთქვათ, დანარჩენ არარეზიდენტების დეპოზიტებს და 40%-იან ზღვრამდე დაიყვანეს. ეს ერთისხრივი ნათქვამია, რომ გამოანთავისუფლებს დაახლოებით 1.3 მილიარდი ლარის რესურსს. თუმცა ჩვენ არ ველოდებით, რომ ეს ჩაეშვება, ასე ვთქვათ, დაკრედიტებაში. საქართველოს საბანკო სისტემა ყოველთვის ფრთხილად ერიდებოდა ამ შემოსულ თანხებს, ბატონ გიორგი, და წინა ერთ-ერთ თქვენთან ვისაუბრეთ ამაზე, რომ მეტწილად საკორესპონდენტო ანგარიშებზე იყო განთავსებული და, ასე ვთქვათ, სივრცითი არბიტრაჟით მიღებულ შემოსავლით იყო კმაყოფილი, ასე ვთქვათ, საბანკო სისტემა. ანუ 1.3–1.4-დან დავით, თუ სწორად გაგიგეთ, დიდაქტიურობას, რომ მისი რეინვენტი მოხდება ეკონომიკაში, ნაწილი მოხდება, ნაწილი აუცილებლად ისევ საკორესპონდენტო ანგარიშებზე იქნება გადატანილი და თქვენ მოგხსენებათ მოზიდულ სახსრებსა და საკორესპონდენტო ანგარიშებს შორის სხვაობა საპროცენტო საკმაოდ კარგი არ და მას. ეხლა ეს შემცირება საქართველოსთან მიმართებაში არის, ასე ვთქვათ, კანონზომიერი თუ სხვა ქვეყნებთან მიმართებაშიც პატარა, ასე ვთქვათ, რომ გავიხედოთ საქართველოს ფარგლებს გარე და 2023 წელს
გვაქვს უკვე ეს მონაცემი რუსეთის ფედერაციიდან გამოსულა 7.7 მილიარდი დოლარი. საკმაოდ დიდი თანხა. აქედან 4 ქვეყანა არის ყველაზე დიდი მიმებები ამ თანხების და ჩამოვთვლით თქვენის ნებართვით. ამას ესე ძივივით ავაგებთ ახლა. დაახლოებით 2.5 მილიარდი შევიდა ყირგიზეთში. Თვითონ ყირგიზეთში ეს 17%-იანი კლება იყო 23 წელს, ანუ 22-ში უფრო მეტი თანხა იყო. საქართველოს 2023 წელს მიიღო რუსეთის ფედერაციიდან 1.5 მილიარდი, ყაზახეთმა 0.2 მილიარდი და სასომხეთმა ყველაზე დიდი რეკორდული 3.6 მილიარდი აი ამ 7.7 მილიარდიდან. Უნდა აღინიშნოს, რომ ერთადერთ სასომხეთში მოხდა მხოლოდ ზრდა, ანუ ყველგან შემცირება იყო რუსეთის ფედერაციიდან გადმორიცხვა და სასომხეთში გვაქვს დაახლოებით 15%-იანი ზრდა 2023 წლის განმავლობაში. Ამავე დროს მინდა, როგორც საბანკო ასოციაციის წარმომადგენელი, გამოვეხმაო, რომ პრესაში გაჟღერებული ინფორმაციას და მიულოც საქართველოს ბანკს სასომხეთის ბაზარზე შესვლა და მათი ლიდერი ბანკის, ასე ვთქვათ, ამერია ბანკის შეძენა. შეიძლება გადაიკვეთოთ კიდეც რამდენიმე წუთში არჩილ გაჩისილაძე მოვა სტუდიაში და პირადადაც შეგეთქვით. ბატონ გიორგი, თქვენთან ვიხილავდით 2023 წლის საბანკო სექტორს ბატონ ალეკოსთან ერთად თქვენ ვიხილავდით. Არაერთჯერ აღნიშნეთ, რომ ის ტენდენცია, რაც ქართულ საბანკო ბაზარზე არის შექმნილი, აუცილებლად ლიდერ ბანკებს უბიძგებდათ საერთაშორისო ექსპანსიისკენ. Და ვფიქრობთ, რომ ეს ერთ-ერთი დასტური არის სწორედ ამ ჩვენი მოკლე ანალიზის. Შეგახსენებთ, რომ წინა წლებში TBC ბანკმა საკმაოდ კარგად და ნაყოფიერად გაკვალა, ასე ვთქვათ, უზბეკეთის მიმართულება, რომელსაც ძალიან ბევრი ქართველი პროფესიონალი მიყვა და მინდა გამცნოს საქართველოს ბანკის რისკების დირექტორი გიორგი ჭილაძე დაინიშნა უზბეკეთის ნომერ მეორე ბანკის, ასე ვთქვათ, უსპრომსტროი ბანკის სამთავრობო საბჭოს დამოუკიდებელ წევრად და მინდა მას წარმატებები უსურვო ამ მიმართულებით. კი ბატონო გიორგი, უზბეკეთში ძალიან დიდი კონცენტრაცია არის ქართველი პროფესიონალების და მინდა მათ თითოეულს ყველას წარმატება უსურვოთ. ეხლა ეხლა ჩვენ როცა ყირგიზეთზე ვაკეთებ, ხეთქა ის სად საქართველოს და სად შეიძლება ვიღაც თვას ყირგიზეთი რატო კარგავ ჩვენ დროს? ყირგიზეთი რუსულ ჩამორიცხვებზე დაახლოებით 93%-ით არის დამოკიდებული და საგარეო ვაჭრობა თქვენ რო ბცანეთ, ყირგიზეთმა საკმაოდ მაღალი პოზიცია დაიკავა და საგარეო ვაჭრობის მონაცემებს თუ ავიღებთ, 2024 წლის იანვარში ნომერ პირველი სავაჭრო პარტნიორია. მაგრამ ეს ნუ არის ავტომობილების ექსპორტი, რომელიც ასევე ყველა. თუმცა ეს ჩვენი ფულადი შემოდინებების ერთ-ერთი ძლიერი მაჩვენებელია. ანუ ყაზახეთი და ყირგიზეთი გარკვეულწილად გახდა საქართველოში ფულადი ნაკადების გენერირების და საქართველოს ექსპორტის გენერირების მაჩვენებელი. ავტომობილები, რომელიც ბატონ გიორგი თქვენ ახსენეთ, ისევ და ისევ რჩება საექსპორტო მაჩვენებლის ლიდერად 33%-ით, თუმცა აქ შეიძლება წლის განმავლობაში ვიხილოთ გარკვეული ცვლილება. კერძოდ, რუსეთის ფედერაციამ მიიღო გადაწყვეტილება 1 აპრილიდან შეეცვალა, ასე ვთქვათ, თავის საკანონმდებლო მოთხოვნები და თუ ევრაზიულ კავშირის ქვეყნებში ფაშდებოდა მანქანა და ეს მანქანა შემდგომში შედიოდა, ვთქვათ, რუსეთის ფედერაციაში, აი ეს შემცირებული თანხით განბაჟებულს უკვე აღარ მიიღებენ და მთლიანი თანხის, ასე ვთქვათ, გადახდა მოუწევს, რამაც შეიძლება ისე და ისე ქართულ საბანკო საავტომობილო ბაზარზე იქონიოს ძალიან ნეგატიური გავლენა ყირგიზეთის ბაზარზე, ყაზახეთის ბაზარზე. ანუ მოველით, რომ გარკვეული ხარდაჭერა ამ შემთხვევაში ავტო გადამზიდავს, იმიტომ რომ 33% საქართველოს ექსპორტის, ასე ვთქვათ, საკმაოდ დიდი მაჩვენებელია. Თუ დავაკვირდებით სხვა ქვეყნებს, ხო, მაინც და მაინც რუსეთის ფედერაცია უბრალოდ ქავშალით, იმიტომ რომ ყველაზე დიდი შემომტანი არის ფულადი რესურსების, უნდა აღნიშნოთ, რომ იტალიიდან და ამერიკის შეერთებული შტატებიდან ხდება, ასე ვთქვათ, ფულადი შემოდინებების ზრდა. ასევე საინტერესოა, რომ პირველ ხუთეულს დაუბრუნდა ისრაელი, ანუ მანამდე გერმანია იკავებდა და ახლა ისრაელმა ისევ დაიკავა ლიდერი პოზიციები და კარგად რომ დავაკვირდეთ ჩვენ დაახლოებით, ესე იგი, მთლიანი ფულადი ჩამორიცხვების 50%, არა, მოდის ვიხდით, 70% მოდის პირველ, ასე ვთქვათ, ხუთ ქვეყანაზე.
ეს პირველი ხუთი ქვეყანაა. მეგობრებო არის რუსეთის ფედერაცია, იტალია, ჰაშშ, საბერძნეთი და ისრაელი. ანუ მთლიანი ფულად ჩამორიცხვები 70% მოდის ამ ხუთ ქვეყანაზე. ამ ჩვენ ვამახვილებთ ყურადღებას, რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს ქვეყნები და ამ ქვეყნებში არსებული ქართული დიასპორა. ასევე 10 ქვეყანაზე მოდის 86% და 20 ქვეყანაზე მოდის 95%. ანუ გამოდის რომ პირველი 20 ქვეყანა უბრალოდ აი რო ამოიღოს პოლიტიკის გენერატორმა საქართველოში ამ 20 ქვეყანაზე უნდა მოხდეს ძირითადად ჩვენი ასე ვთქვათ ძალისხმევის გაწევა. ანუ დავით, რამდენად სვლადია? გნებავთ 5-ეული, გნებავთ 10-ეული. თქვენ ბრძანეთ საბერძნეთის, უკაცრავად იტალიის და შეერთებული შტატების ზრდა, რაც ასევე გამოჩნდა იანვრის ემიტენტებში. დინამიკაში, რასაც აკვირდებით საბანკო ასოციაციაში თქვენ და თქვენი ანალიტიკური გუნდი, რას აკვირდებით, რომელი ქვეყანა არის განსაკუთრებული აქტიურობით გამორჩეული, იმიტომ რომ მგონია რომ ეს ერთგვარი ინდიკაცია არის ჩვენი მათ შორის ემიგრაციის მოძლიერებისა თუ მომრავლებისა იქ ადგილზე. ესე იგი იტალიას მეორე ადგილი უკავია სტაბილურად. ამერიკის შეერთებული შტატები იზრდება ძალიან ასე ვთქვათ კარგი ტემპებით, ანუ ბუნებრივზე მაღალი ტემპით დაახლოებით 30% ყოველწლიურად. ამის შემდეგ გავამახვილებთ ყურადღებას სრულიად უცნაურად საუდის არაბეთზე, არაბეთის გაერთიანებულ საემირებებზე, ქუვეიტზე, ერაყში. ეს ამ ქვეყნებიდანაც ფულად ჩამორიცხვები უკვე 20-ეულში, ასე ვთქვათ, სტაბილურად ეპაექრებიან, ასე ვთქვათ, და იკავებენ ადგილს. ამავე დროს საინტერესოა არა მარტო ფულად ჩამორიცხვები, არამედ რაოდენობაც. Და მე ამ ერთმანეთზე რო გაყოფ საშუალო ჩამორიცხვის თანხად, აი საშუალო ჩამორიცხვის თანხით სწორედ აი ეს არაბეთის ქვეყნები საშუალო ჩამორიცხვა, ანუ ერთეულოვანი ჩამორიცხვის ოდენობით არაბეთის ქვეყნები საკმაოდ ლიდერობენ. ბატონო, ხომ არ არის გაკეთებული ერთგვარი ანალიტიკური შედარება რუსეთის ფედერაციის რა ნაწილში ნახეთ მიგრანტების ეფექტის გამოკლება? დიახ. Და წმინდა გადმორიცხვები, რასაც ემიტენსები ქვია, ანუ პირობითად რომ ვიღოთ ის უბედურება როცა დაიწყო, რასაც რუსეთის შეჭრა ქვია უკრაინის ტერიტორიაზე, მანამდე გადმორიცხვები თვისებრივად სხვა ეკონომიკური დანიშნულებით იყო, ასე ვთქვით. ამის შემდგომ სხვა რამ ხდება, ანუ სხვა ნაკადებია, თუმცა მე აბსოლუტურად ვეთანხმები თქვენს ანალიტიკასო, ჩვენში რემიტენსები მაინც ძლიერია და ეს ფაქტია, ეს ჩანს. მაგრამ აი მიგრანტების ეფექტი რო გამოვაკლოთ, რუსეთის დომინაცია კვლავ რჩება პირველ ადგილოსანი? ჩვენ რომ მოვიშველიოთ ეროვნული ბანკის აი ეს გადაწყვეტილებაში რაც წერია, რუსეთის ფედერაციის მოქალაქეთა დეპოზიტები, მთლიანი დეპოზიტები 7% შეადგენს ამ ეტაპისთვის, რაც დაახლოებით 3.5 მილიარდი ლარია და ასე ვთქვათ, სულ სხვეთის მოქალაქეებს ქართულ ბანკებში 6.5 მილიარდი ლარი აქვს განთავსებული. ანუ 9.5-ზე მეტი, კი ბატონო, თქვენ როგორც ვთქვით, სწორად და შესაბამისად ჩვენ არ ველოდებით, რომ ეს თანხები ამ წელს განმავლობაში გაედინება, ისო საბანკო სისტემაში დარჩება და მეწილად შეიძლება ეკონომიკურ ასე ვთქვათ საქმიანობას მოხმარდეს თვითონ ამ დეპოზიტის მფლობელებისთვისაც. ამიტომაც ჩვენ გარკვეულწილად ამ წელს განმავლობაში, აი წლის ბოლოსთვის სამწუხაროდ ჩამორიცხვების შემცირებას პროგნოზირებთ და იმედი გვაქვს, რომ ის გაჟღერებული ეკონომიკური პარამეტრი, ეკონომიკის დის, რაც ზოგიერთი 6.5-ს იძახის, ზოგიერთი 6%-ს, საქართველო ამას ასე ვთქვათ შეინარჩუნებს. მე ვიტოვებ იმეს და თქვენგან წინასწარ პირობას, რომელიც კულისებში ვიდრე დავსტებოდით ბატონ დავით რუსიასთან სასაუბროდ, საგარეო ვაჭრობაზე საბანკო ასოციაციას და მის ანალიტიკურ სამსახურს ძალიან საინტერესო მიგნებები აქვს და ამ დღეებში ცალკე ეთერს ამაზე კარგი იქნება, იმიტომ რომ როგორც ექსპორტი იზრდება, ასევე იმპორტი იზრდება და არის გარკვეულად საოჭო დეფიციტის ზრდის ტენდენციები და სახელმწიფო მნიშვნელოვან წილად ცდილობს, რომ საქართველოს საექსპორტო პოტენციალი გაზარდოს, აწარმოოს საქართველოს გასაოცარი ასე ვთქვათ შედეგები აქვს და საკმაოდ კარგ ასე ვთქვათ პროდუქტებს დებს, თუმცა ვფიქრობთ, რომ პროცესები მეტად არის დასაჩქარებელი. დიახ. მადლობა. გადაცემაში სტუმრობისათვის ბატონ დავით, დავით რუსია საქართველოს საბანკო ასოციაციის ანალიტიკური დირექტორი იყო ჩვენთან ერთად.